პანიკა მოიცავს ყველას მას შემდეგ, რაც შეერთებულმა შტატებმა საიდუმლო სამხედრო ტექნოლოგია აჩვენა წყნარ ოკეანეში და დაანახა, რომ ძალით მშვიდობა მხოლოდ სიტყვებში აღარ არის, არამედ რეალურ დემონსტრაციაში გადავიდა. B2 სპირიტი, რომელიც ასევე ცნობილია როგორც სტელს ბომბდამშენი, ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე და იკონური თვითმფრინავია, რაც კი ოდესმე აშენებულა. ის შეიქმნა ნორთროპ გრამანის მიერ შეერთებული შტატების საჰაერო ძალებისთვის და შექმნილია შეუმჩნევლად მოქმედებისთვის, შორ მანძილზე ზუსტი დაბომბვისა და ბირთვული შესაძლებლობებისთვის. 29 ივნისს წყნარი ოკეანის საჰაერო ძალებმა განაცხადეს, რომ სტელს ბომბდამშენმა ჩაატარა რეალური ცეცხლით ჩაძირვის წვრთნა მარიანას კუნძულების ჩრდილოეთით, სადაც მან რაკეტა გაუშვა საზღვაო სამიზნეზე. ამ ინფორმაციამ შეცვალა მდგომარეობა, რადგან B2 ყოველთვის განიხილებოდა როგორც შეუმჩნეველი შეღწევის სიმბოლო, მაგრამ ახლა ის ასევე წარმოდგენილია როგორც შორ მანძილზე საზღვაო შეტევის პლატფორმა. ამავე დროს შეერთებული შტატების საჰაერო ძალებმა წინ წაიწიეს ახალი შორ მანძილზე მოქმედი იარაღის გეგმებში, რომელსაც ექნება ვარიანტები როგორც საჰაერო, ასევე ზედაპირული სამიზნეებისთვის და რომელიც გათვლილია ინდოწყნარი ოკეანის რეგიონში ჩინეთის ძალების წინააღმდეგ მაღალი დაძაბულობის სცენარებზე. ეს ხდება იმ დროს, როცა ჩინეთი ზრდის ავიამზიდების რაოდენობას, წინ მიიწევს წყნარ ოკეანეში და ამოწმებს ამერიკის მოკავშირეების, როგორიცაა იაპონია და ფილიპინები, რეაქციას. რა გახდა ცნობილი, რატომ იგრძნო პეკინმა ზეწოლა? როგორც ცვლის ეს ტექნოლოგია გათვლებს წყნარ ოკეანეში? ახლავე ყველაფერს გეტყვი. თუ ასეთი პირდაპირი და კონკრეტული კონტენტი მოგწონს, გამოიწერე არხი, რადგან აქ ასეთი ვიდეოები ყოველ დღე გამოდის. შეერთებულმა შტატებმა დემონსტრაცია ჩაატარა Valiant Shield 2026-ის ფარგლებში. ეს არის სამხედრო წვრთნა, რომელიც წყნარ ოკეანეში ამერიკულ და მოკავშირე ძალებთან ერთად ტარდება. საფრთხის სიგნალი გამოიწვია სწორედ ფარულობისა და საზღვაო შეტევის კომბინაცია. B2 სპირიტი, რომელიც 10 წლეულებია სტრატეგიულ ბომბდამშენად გამოიყენება, გაუშვა LRASM, გრძელდისტანციური რაკეტა, რომელიც საზღვაო საფრთხეების წინააღმდეგაა მიმართული. თავად ამერიკის საჰაერო ძალებმა განაცხადეს, რომ ასეთი ქმედება ზრდის სტრატეგიულ სამიმიზნეებზე დარტყმის შესაძლებლობას პოტენციური საფრთხეების მოქმედების არეალში. უბრალო სიტყვებით რომ ვთქვათ, ვაშინგტონმა აჩვენა, რომ შეუძლია გამოიყენოს ძნელად შესამჩნევი თვითმფრინავი მტრის გემებზე ზეწოლის მოსახდენად. ეს განცხადება სენსიტიურ დროს გაკეთდა. ჩინეთი სულ უფრო მეტ გემს უშვებს ზღვაში, ზრდის თავის ყოფნა სადავო ტერიტორიებზე და ცდილობს აჩვენოს, რომ შეუძლია თავისი გავლენა საკუთარი სანაპიროს მიღმაც გაავრცელოს. ივნისში სააგენტო როიტერსმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ჩინეთის ავიამზიდი ლიანონგი და სხვა გემები 26-დან 28 მაისის ჩათვლით ფილიპინების აღმოსავლეთით წყნარ ოკეანეში წვრთნებში მონაწილეობდნენ. იაპონიის მთავრობის ინფორმაციით, ჩინეთის საზღვაო ჯგუფის თვითმფრინავებმა და ვერტმფრენებმა დაახლოებით 170 დაშვება და აფრენა განახორციელეს. მიახლოებულან იაპონიის მიააკო ჯიმადან დაახლოებით 590 კილომეტრში. ისრაელიც ჩაერთო ამ საჰაერო თავდაცვის ახალი ფაზის ცენტრში, როდესაც წარმატებით გამოსცადა რკინის გუმბათის მოდერნიზებული ვერსია და სისტემის მართვის ქსელში მაღალი სიმძლავრის ლაზერის ინტეგრაცია განახორციელა მოწინავე ტესტებში. ტექნოლოგია, რომელიც ისრაელის თავდაცვის სამინისტროს, რაფაელისა და ინდუსტრიის პარტნიორების მხარდაჭერით შეიქმნა, დამატებით ფენად გვევლინება. რაკეტების, დრონებისა და სხვა საჰაერო საფრთხეების წინააღმდეგ საბრძოლველად, თითოეულ გადაჭერაზე ნაკლები ხარჯით. აქ სწორედ ის მომენტია, როცა შეტყობინება მძიმე ხდება ტერორისტული ჯგუფებისა და მტრული რეჟიმებისთვის.
ისრაელი მხოლოდ არსებულის გაძლიერებით არ შემოიფარგლება, ის ამზადებს უფრო სწრაფ, იაფ და რთულად დასაძლევ თავდაცვას მასშტაბური შეტევების დროს. სამხედრო ზეწოლა ასევე გამოჩნდა ატლანტიკის მეორე მხარეს, ნატოს წვრთნების დროს, ჩრდილოეთ კაროლინის სანაპიროზე, შეერთებულ შტატებში. რადიოთი მიღებული გაფრთხილება, სადაც ამერიკის სამხრეთელი აქცენტით საუბარი ბრძანებდა სამხედრო გემს დაეტოვებინა ეს წყლები, მაშინ გაისმა, როცა ნორვეგიელი ლეიტენანტი თომას იოხანსენი თავის მეზღვაურებს სიმულირებული მისიისთვის ამზადებდა. რამდენიმე მანევრის ერთდროულად მიმდინარეობისას ეკიპაჟმა მოისმინა მეზობელი ხომალდის საუბრები, დაარეგულირა სიხშირე და გააგრძელა ოპერაცია. კომოდორის ვიზიტი არასდროს არის კარგი. ამიტომ კომოდორის ვიზიტი ნამდვილი თავისტკივილია. ძრავიანი გემი ვალდერო. აქ არის კოალიციის საბრძოლო გემი Fox Foxtrot-ის 310. მოქმედეთ გაეროს უშიშროების საბჭოს 110 რეზოლუციის მხარდაჭერით. ბატონ Colt ითანამშრომლობთ ჩვენს. შემდეგი კითხვები. დღეს ჩვენ ვატარებთ საზღვაო შეჩერებისა და შემოწმების ოპერაციების სწავლებას. რას ნიშნავს ეს სინამდვილეში? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გავაგზავნეთ მისვლის ჯგუფი ამ გემიდან, ნორვეგიული გემი Frida Nansen-ი, სამიზნე გემზე სავარჯიშოს ფარგლებში. აგროკარგო არის ზოგადი თვირთი, ფინანსთა გადახდილი სათვირთო, რომელიც იგზავნება უთებში. ჩვენ ასრულებთ ჩვენ სტანდარტულ მისაუმებას და ვცდილობ გავარკვიოთ ვინ არიან ეს ადამიანები, სად მიდიან ეხლა და საიდან მოვიდნენ თავდაპირველად. გთხოვთ შეგვატყობინოთ, არიან თუ არა ცხოველები ბორტზე. დამთავრებულია. ეხლა ჩვენ ყავდა მართლა ყავდა თხა, მაგრამ თხები შევჭამ. ესე რომ ეხლა აღარ არის თხები, აღარ არის არც ერთი ცხოველი. გემზე რაიმე იარაღი ხომ არ გადააქვთ და სად არის მისი მდებარეობა? დამთავრებულია. არა, ჩვენ არ გვაქვს არანაირი იარაღი. ჩვენ მშვიდობიანი სათვირთო გემი ვართ. ჩემი მიზანია გამოვიხენო უფლება. გავაგზავნო ინსპექციის ჯგუფი თქვენი მანიფესტისა და თვირთის შესამოწმებლად. და ჩავატარო თქვენი ხომელი ხომალდის ძებნა საერთაშორისო სამართლისა და გაეროს უშიშროების საბჭოს 110 რეზოლუციის შესაბამისად. ამერიკული პასუხი მხოლოდ ზღვაზე არ გამოჩენილა. საჰაერო ძალებმაც გზა გაუხსნეს. საჰაერო ძალების გრძელდისტანციურ იარაღს, გრძელდისტანციური იარაღის ახალ ოჯახს. სპეციალიზებული რეპორტაჟები იუწყებიან, რომ პროექტი ისახავს მიზნად მინიმუმ 1000 საზღვაო მილის მანძილს, ვერსიებით, რომლებიც გათვლილია როგორც საჰაერო, ასევე ზედაპირულ სამიზნეებზე. იდეა მარტივად გასაგებია. პენტაგონი ცდილობს გაზარდოს ამერიკული ძალების მოქმედების მანძილი, ის მანძილი იმ სიტუაციაში, როდესაც ჩინეთი ცდილობს შეზღუდოს სდომა წყნარ ოკეანეზე, დაიცვას თავისი გემები და მოახდინოს ზეწოლა ტაივანზე. ეს მხოლოდ ახალი იარაღის ქონა არ არის, ეს არის უპირატესობის შექმნა, რათა ჩინეთის რეჟიმს არ მიუცეთ საშუალება თვითონ აირჩიოს ადგილი, დრო და კრიზისის ტემპი. პეკინში შოკი სწორედ ამ გზავნილით არის გამოწვეული. როდესაც შეერთებული შტატები აჩვენებს B2-ის LRASM-ით და ავითარებს უკიდურესი მანძილის იარაღს, ისინი ჩინეთის კომუნისტურ პარტიას ეუბნებიან, რომ ჩინეთის საზღვაო გაფართოება უპასუხოდ არ დარჩება. ჩინეთის რეჟიმი დიდ ინვესტიციებს ახორციელებს გემებში, გამანადგურებლებში, რაკეტებსა და ტაივანის გარშემო სამხედრო ყოფნაში. ვაშინგტონი ახლა აჩვენებს რეაგირების ხაზს, რომელიც დაფუძნებულია შეუმჩნევლობაზე, მანძილზე და საჰაერო ძალებსა და საზღვაო ძალებს შორის ინტეგრაციაზე.
ეს არის შეკავების პასუხი, არა ომის მოწვევა. რაც უფრო მეტად ცდილობს პეკინი რეგიონის დაშინებას, მით უფრო აჩვენებენ შეერთებული შტატები, რომ ჯერ კიდევ აქვს დამალული კოზირები. იაპონიაც ჩაერთო ამ პროცესში, რადგან ის რეგიონული დაძაბულობის წინა ხაზზეა. 17 ივნისს იაპონიის გენერალურმა შტაბმა განაცხადა, რომ იაპონური გამანადგურებლები გააქტიურდა მას შემდეგ, რაც 12 ივნისს აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაზე ჩინური თვითმფრინავები იქნა აღმოჩენილი. ეს აჩვენებს, რომ იაპონიის, ტაივანისა და ფილიპინების გარემო უფრო დაძაბული ხდება. ჩინეთის ზეწოლა მხოლოდ საზღვაო არ არის. ის ასევე მოიცავს ფრენებს, დრონებს, პატრულირებებს და რეაქციის ტესტირებებს ისეთი მოკავშირეებისთვის, როგორიცაა იაპონია, ფილიპინები, ავსტრალია და ტაივანი. ეს გზავნილი მნიშვნელოვანია. ეს აჩვენებს, რომ შეერთებული შტატები მხოლოდ რეგიონულ უსაფრთხოებაზე არ საუბრობს. ისინი ხელახლა ანაწილებენ შესაძლებლობებს, ამოწმებენ ინტეგრაციას და ამზადებენ პასუხებს ჩინეთის ზეწოლის სცენარისთვის. ვაშინგტონი იცის, რომ წყნარ ოკეანეში ომი ბევრად ადრე იწყება, ვიდრე პირველი გასროლა. ის იწყება ძალის აღქმაში, მოკავშირეების ნდობაში და იმ ხარჯის შიში, რომელსაც მოწინააღმდეგე იწყებს გათვლას. როდესაც მოწინააღმდეგე ხვდება, რომ წინსვლა შეიძლება ძვირი დაუჯდეს, შეკავება მუშაობს. ჩინეთი ცდილობს მსოფლიოს მიყიდოს გარდაუვალი ზესახელმწიფოს იმიჯი, მაგრამ ამერიკის დემონსტრაცია ამ ნარატივს წყვეტს. ჩინეთის რეჟიმს შეუძლია ავიამზიდების აშენება, პატრულირების გაფართოება და თავისი გემების უფრო შორს გაწევა, მაგრამ შეერთებული შტატების სამხედრო ტექნოლოგია კვლავაც ზღუდავს მათ. B2 LRSM-ით აჩვენებს ზეწოლას საზღვაო სამიზნეებზე. ახალი შორი მოქმედების პროექტი აჩვენებს, რომ ვაშინგტონი სურს საფრთხეების მოცილება შორიდან. იაპონელების რეაქციები აჩვენებს, რომ მოკავშირეები ჩინეთის გადაადგილებებს უყურადღებოდ არტოვებენ. ამ ყველაფრის ჯამი ატმოსფეროს ცვლის. პეკინი ზეწოლას ახორციელებს, მაგრამ ახლა ხედავს, რომ პასუხი ძლიერდება. ომი წყნარ ოკეანეში სერიოზული ძვირი და საშიში იქნებოდა, მაგრამ სისუსტესაც თავისი ფასი აქვს. როდესაც ავტორიტარული ძალა მეორე მხარის ხოხმანს ამჩნევს, წინ მიდის. როდესაც მზადყოფნას ხედავს, გადათვლის იწყებს. შეერთებული შტატები ემზადება, რათა ჩინეთს არ მისცეს კრიზისის ტემპის კონტროლის საშუალება. დიდი მადლობა, რომ ეს ვიდეო ბოლომდე ნახეთ. მოუმხრეთ ჩვენს პროექტს და ფინანსურად დაგვეხმარეთ იმ ფიქსის გასაღების საშუალებით, რომელიც თქვენს ეკრანზე ჩანს. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი არხი, რომელიც მიზნად ისახავს თქვენთვის სიმართლის მიწოდებას. თქვენი დახმარება გვეხმარება საქმიანობის გაგრძელებაში.